დაბრუნდით ეთერში საფეხბურთო ტაიმაუტი ვლადიმერ გუცაევთან ერთად და ახლა მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მესამე სტუმარი, მოდი ასე ვთქვათ, გიორგი დევდარიანი, საფეხბურთო ექსპერტი, საფეხბურთო მწვრთნელი, პირველ რიგში მწვრთნელი. ექსპერტობაც გამოჩნდება ახლა ძალიან კარგად, თორსა ვისაუბრებთ გუშინდელ შეხვედრაზე. ეგრევე ექსპერტად გადადიხარ, მაგრამ ხა დღევანდელობაში სტატუსი ექსპერტი, ნუ ყოველ შემთხვევაშიც მე არ მომავალ. კარგი, გიორგი, მოდი, თქვენი აზრით, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა გუშინდელ თამაშთან. ჯერ მეც რეზის ათოს გავიმეორებ და მინდა ორი სიტყვით, რამდენიც არ უნდა ვილაპარაკო, ყველაფერი ცოტა იქნება, მაგრამ ორი სიტყვით მაინც ვიტყვი. რომ მინდა რომ ჩემი გულის ტკივილი და რა ვიცი სოლიდარობა გამოხატო უკრაინელი ხალხის მიმართ და რა ვიცი ვისურვო და ვინატრო რომ მალე დამთავრდეს ეს აგრესია და რა ვიცი ამოისუნთქოს უდანაშაულო და მართლა ვაშკაცმა და გმირმა ხალხმა. ეხლა გუშინდელ თამაშს რაც შეეხება, ნუ იგივე მეც ხა ორიგინალური ვერ ვიქნები და ყველას გვიხარია მოგება. ამდენი წაგების მერე მე პირადად მირჩევნია რომ იყოს თამაში უსახური, მაგრამ გუნდმა მოიგოს, ვიდრე იყოს რაღაცა მრავალფეროვნება და სულ წაგებული და სულ რა გაუბედურებული და რა გამარცხებულები ვიყოთ. და უფრო კონკრეტულად ახლა ვთქვათ, მე რა დავინახე გუში, რა იყო კარგი, რა იყო ცუდი, ნუ გამოვარჩევდი ერთი კარგი იყო ის, რომ ჩვენი გუნდი დაცვით ფაზაში სადაც თამაშობდა, ნუ ახლა ეს სტრატეგია მწვრთნელის მიერ არჩეული და იმ სტრატეგიიდან გამომდინარე მე შევაფასებ კარგს და ჩემ დანახულს სუცს. იყო ძალიან მოკლე გუნდი, ანუ ცველებს და თავდასხმელებს შორის მანძილი იყო დაახლოებით აი ალბათ 25 მაქსიმუმ 30 მეტრი, რაც აძლევდა ჩვენ გუნდს იმის საშუალებას, რომ ამ ცველებს და ნახევარმცველებს შორის ფაქტიურად ბურთი არ უჩერდებოდათ და იქ ვერ იყვნენ კომფორტულად მოწინააღმდეგის ფეხბურთელები და უფრო მეტად იმიტომაც მიმართავდნენ ამ ცველების ზურგს უკან გადაგდებულ პასებს, სადაც ლორია უნდა ყოფილიყო დამზღვევი და მეტნაკლებად ეს რაღაცა გაკეთდა. მეორე ვთქვათ, კარგი ის იყო, რომ კვარაცხელიას და ზივზივაძეს ამ ხუთი მცველის და სამი საყრდენის დაცვით ფაზაში აქტიურობის ხარჯზე მეტი ენერგიის დაზოგვის საშუალება ჰქონდათ, რაც უფრო პროდუქტიულს ხდიდა მათ მოქმედებებს შეტევაში და ესეც თითქოს უნიშნელო დეტალია, მაგრამ მე ვთვლი, რომ რაღაცა თამაშზე გავლენა მოახდინა. და ნუ ჩანდა ხასიათი, რომ უნდოდათ მოგება რაღაც თითქოს ნელ-ნელა ამოგების გემო ისევ გაიხსენა ქართულმა გუნდმა და იყო რაღაც ორთაბრძოლებშიც შეიძლება ბევრი ყველა ვერ მოვიგეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაშიც ამ ორთაბრძოლებში ჩანდა, რომ კაცი კაცთან იყო შესული კონტაქტში და იქ არავის დათმობა არ უცდია და რაღაცა მსგავს. ეხა უარყოფით რა შეეხება, ეხა უარყოფითი ალბათ თვითონაც მეური ყავთ იქ და დაფიქრდებიან, მაგრამ რადგან მე მომიწვიეთ, მეც ავიღეთ ჩემ თავზე აქ მოსულის ინიციატივა და აქვს ვალდებულება, რომ ორი სიტყვით რაღაცა ჩემი დანახული თქვა ისიც კეთილი სურვილებით, მხოლოდ ვიტყვი იმას, რომ დაცვით ფაზაში ორჯერ სამჯერ ხელოვნური თამაში, ნუ თამაშგარის ხაზი, განაპირა მცველები რაღაცა დაირღვა იქ და კინაღამ ძალიან ცუდად დავისაჯეთ. ნუ მე არ ვიძახი ახლა ეს თითოეული ფეხბურთელის შეცდომას, იქ ვიღაცას ფეხი და უცდა თუ არ დაუცდა, მაგი არ არის ეს ჩემი განსახილველი და ეს ამიღა დაძგოვლი არ არის შეცდომისგან, არა, მე ვიძახი სისტემურად ახლა რაც გამოჩნდა, რომ აი განაპირა მცველები, როდესაც დაცვის ხაზი, ესე ხაზზე იდგა, იმ ხაზზე ყოველთვის არა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ერთ-ერთი განაპირა მცველი ამ თამაშგარის ხას ცოტა უკან ჩამორჩებოდა ხოლმე, რაც უხერხულებს უქმნიდა ჩვენ ნაკრებს. გიორგი, აი თუ შეიძლება დავასრულებ ერთსაც ბატონოვა და მეორე ვთქვათ, მომეჩვენა რომ კვეკვესკირის წინ ორი საყრდენი ნახევარმცველი შეტევაში ჩემი აზრით უფრო აქტიურები უნდა ყოფილიყვნენ. ერთი ეპიზოდი იყო რომ დავითაშვილი აი ჩაერთო შეტევაში და კინაღამ გოლით დამთავრდა, ის კვარაცხელია როდესაც ფლანგზე გაიქცა და არ ჩამორჩა ამ შეტევების მსვლელობას. ეს შეტევა იყო, კი. ხო, და კარგი გახადა ზუსტად ჩემი აზრით იმან, რომ ეს ნახევარმცველიც გაყვა ამ შეტევის ამ სისტრაფეს და არ ჩამორჩა და საჯარიმოში თავდასხმელთან ერთად მეორე თავდასხმელიც იქ იყო და როგორც კი ახლა ბევრი კაცი იყრის საჯარიმოში, მოწინააღმდეგის საჯარიმოში თავს, გოლის ალბათობა შესაბამისად მატულობს. ანუ ახლა ალბათ მაგას მიაქცევდნენ ყურადღებას.
და ახლა რო უყურებთ თუ ხელის ფორმაციის ჩელსი იქნება თუ აი ესეთი სანიმუშო სამი ცენტრალური მცველით მოთამაშე გუნდები, ვინც სამი ცენტრალური მცველით და სამი ნახევარმცველით თამაშობს, ერთი საყდენის გვერდზე მოთამაშე, ეს ორი ნახევარმცველი, მე რასაც უყურებ, უფრო აქტიურები არიან შეტევაში და ალბათ შემდეგ თამაშებში ამასაც დავინახავთ. და კიდე ერთი, ალბათ ეს პირველი თამაში იყო მსგავსი სისტემით და ნელ-ნელა ამასაც რაღაცა კიდე დარეგულირება ჭირდება. ცხელია ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს ფლანგებიდან, საიდანაც კეთდება თამაში და ეს ჩვენი გუნდისთვის გადამწყვეტი როლი აქვს ამ ფეხბურთელს და ალბათ უფრო კარგად იქნება დაგეგმილი, რომ ამბიც მეტად შეეძლოს ფლანგზე გადასვლა და ბურთის აღება, რომ იმ ფლანგიდან უფრო მის შეტევებს კონდეს ის ჩვეული სიმწვავე, რაც მას ახასიათებს. ახლა გისმენთ, შეგვიძლია ახლა ჩვენ ნაკრები კიდევ უფრო გაძლიერდეს? რომელი ფეხბურთელებია შენის აზრით, რომ ხო, კიდე შვილი ოქრიაშვილი ჩაკვეტაძე, ხოჭოლავა, უამრავია. ხო, არა, არიან ჩემი აზრით. Ну ის ხოჭოლავა ეხა და მაინც კი არა და მაღალი დონის გუნდში თამაშობს. ეხა ევროპაში ჩვენ არ ვართ განებიურებული ისეთი ფეხბურთელებით, რომ რაღაცა ჩემპიონთა ლიგაზე და UEFA-ს თასზე რაღაცა ღრმად გამსვლელი. ყველაზე მეტი თამაში აქვს მაგდონეზე. ხო, რეალი და იქ რა ვიცი, ინტერი და დიდ გუნდებთან აქვს ნათამაშები და ეს გამოცდილება ჩემი აზრით გჭირდება. იგივე ჩაკვეტაძე, ოქრიაშვილი, ჩაკვეტაძე מחარებს რომ ნელ-ნელა შეძლო. ხო, ნელ-ნელა და ივნისისთვის წესი დარეგით. ანუ კიტეიშვილი ჩემი აზრით ერთ-ერთი, რა ვიცი, აი მე რასაც ვიძახი ახლა რომ აი შემ ნახევარმცველი რომელიც დაცვით ფაზაში ძალიან აქტიურია და შეტევასაც მიყვება და დამთავრებად შეუძლია შეტევის, კიტეიშვილი ესეთია. ხო, გიორგი, ანუ ბოლწლებში ჩამოყალიბდა რომ ერთ-ერთი პრობლემური რგოლი არის თავდასხმა. ის ზივზივაძის თამაში როგორ შეაფასებდით? იცით რა, მე ზივზივაძე სიმართლე რომ გითხრათ, მიმუშავი ამასთან და პირადი რაღაც სიმპათიებიც მაქვს იმის გარდა, რაც ზოგადად ახლა ქართველ მწვრთნელს თუ გულშემატკივარ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელის მიმართ უნდა კონდეს და ჯერავს მე მაგ ბიჭის. იყო რამდენი ხა თავიდან ერთი პერიოდი არ იძახებდნენ და რამდენიმე გადაცემაში გამოვედი და ნუ რაღაცა მე ჩემი აზრით ვთქვი, რომ ის მსახურებდა თამაშს. მე ერთი თამაში მიცეს და ის ერთი თამაში ჩააგდო და მე кайხანი აღარ გამოიძახეს. ნუ кайხანი აღარ გამოიძახეს. მაგრამ ეხა ერთი თამაში შეაგდება კი არა, ჩვენ გვინახავს ბოლო წლებში ფორვარდები 15 და 20 თამაში გოლი არ გაუტანია და მაინც თამაშობენ და ეხა ერთი თამაში შეაგდება, იმას არ ნიშნავს, რომ კაც მეორე შანსი არ მიცემს. ახლა გოლი დანიშნულოვანი გოლია როგორც ჩემპიონატში ამდენი გოლი აქვს დატანილი და ამიტომაც მისთვის დანიშნულოვანი იყო მე მგონი გუშინელი გოლი, ხო? მე მგონი რა სანიოლმა ცენტრ ფორვარდები თამაშა წეგან რეზისტან ერთადაც თქვი. ყველაზე მწავე ერთ ფეხბურთელია. თავი არის და მომენტს არ უშვებს ფაქტურას. თუ დაიჭირა ეხლაც ჩვენი რა ხო როგორ კარგად წაიღო და ბრძოლაში მოახერხა და კარგად შეასრულა. ამიტომ მე მგონი რომ ეს კარგი დაბრუნება, კარგი დაბრუნება. გეთანხმებით ბატონო, ნამდვილად. გიორგი, აი ეს სქემა ხო, სამი ცენტრალური მცველი, უკვე ზედიზედ მეოთხე თამაშია, ამას ვიყენებ და ვიგებთ, მაგრამ უნდა იყოს თორა ალტერნატიული სქემა თუ მიაგნოს ანიელმა რომ და ამ გეგმას არ გადაუხოს ჩვენი აზრით. აი დარწმუნებული ვარ რომ რაღაცა მეორე გეგმაც არ არსებობს უბრალოდ. იცით რა არის ხა ჯერ მარტო ის რა ფეხბურთიც მას აქვს ნათამაშები მაძლევს მაგის ფიქრის საშუალებას და მეორე კიდე რაღაცა ხა იქ ეროვნული ნაკრების მწვრთნელს პროლიცენზიის გარეშე ვერ დანიშნავდნენ და პროლიცენზიამდე მანამ მიხვალ მანამდე გავლილი ეს სემინარი გავალდე ვერ იზავ რა ისე თუ გავლილი გაქვს რომ ერთი გეგმით გადიოდე ეროვნული ნაკრების მწვრთნელი წარმოუდგენელია. ეს არის ალბათ ძირითადი გეგმა, მაგრამ ყველა ვარიანტში ყველა მწვრთნელს უნდა კონდეს და არ მგონია რომ აქაც მსგავსი არ იყოს რაღაცა გეგმა მეორე და გეგმა მესამეც. თუმცა რა თქმა უნდა ის პირველი არჩეული გეგმა უფრო კარგად დაყენებული და კარგად გამოცდილია. ყველა შემთხვევაში ვიცით ჩვენ თვითონაც ესე რომ პირველი გეგმა რაც გაქვს ის ბევრად უფრო დამაჯერებელია ვიდრე მეორე და მესამე, მაგრამ ის მეორე და მესამეც არსენალში არსებობენ ძალიან მაგარი ფრთელები და დიდი რეზულტატები, რომელიც ფაქტურად სახშიც და გარეთ ერთი ტაქტიკით თამაშობენ, ერთი თავის დახვეწილი ტაქტიკა აქვს და თამაშობენ და იგებენ.
ხო, არსებობენ, მაგრამ ახლა არსებობს კიდე გუნდები, ახლა დანიის ნაკრები ერთად ჩვენ ვიღავით გადაცემაში და ერთად რაღაცა მიმოხილვა იყო და ნახეთ რამდენჯერ შეიცვალა და იგივე იტალიის ნაკრები იქნება ეს თუ პორტუგალიის, რა ვიცი, იშვიათ უნდა იყოს ძალიან ვარსკვლავური შემადგენლობა, ჩემი აზრით, რომ ის ერთი თამაში თუ არაფერი შეცვლა არ გჭირდება, რატო უნდა იხმარო ის მეორე ბ და ც გეგმა. როცა იგებ, არაფრის შეცვლა არ გჭირდება და იგებ და იგებ, მაგრამ აი როცა ვერ იგებ და რაღაცა სირთულეები არის, იქ არის საჭირო იმ ბ და რაღაცა ც გეგმის ამოქმედება. ჩემი აზრით მოგზალებულით, რა თქმა უნდა. ხო, ჩვენ ახსენეთ ფეხბურთელები, რომლებაც ამ შემთხვევაში ვერ დაეხმარნენ საქართველოს ნაკრებს და მე მაგალითად გუშინ მომეჩვენა, რომ აზაროვი ჭირდებოდა ამ გუნდში, იმიტომ რომ აზაროვი ჩამოყალიბდა ერთ-ერთ წამყვან ფიგურად სანიოლის გუნდში და აი მისი არ ყოფნა ცოტა შეტევით პოტენციალს დაეტყო. თქვენი აზრით, აზაროვი და საერთო ტაქტიკით რაც ხო თამაშობს? აზაროვი ძალიან ჭირდებოდა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ტექნიკური ფეხბურთელია, ძალიან კარგად ვიდის წინ, იცის ყველაფერი, ბურთს არ კარგავს რა თავარია. ო, დისკვალიფიკაცია ქონდა მას და არ გამოიძახა ნაკრებში და არც ალბანეთთან არ იქნება და მე მგონი იცით რა არის აზაროვი ხა საქართველოს ჩემპიონატში მე რო უყურებ აშკარად ადრე ბავშვობაში დიდს რო პატარებში ათამაშებდნენ გადაზდილებს რო ათამაშებდა და გამოირჩეოდა ამ ჩემპიონატში გამოირჩევა უკვე თუმცა კონკურენტოთ ეროვნულ ნაკრებში არ შეიძლება რომ ვინმე იყოს და ჯერ არც იმას აღში არის რომ ესე კონკურენციის გარეშე იყოს და არც იქნება ეს კარგი მისი ზრდისთვის რომ მან ეს იგრძნოს და ესე მიუძგეს საქმეს რომ აქ შეუცვლელია თუმცა ესე რეალურად რო ავიღოთ აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონმოვას რომ ძალიან დიდი ძალაა საქართველოს ნაკრებისთვის მით უმეტეს სამი ცენტრალური მცველით რაც თქვა და რა ვიცი რა უნდა დავამატო ხო მართლა გინარჩუნებს ბურთს და პრესინგის დაშლა შეუძლია გამომწვავებელ აი ბოლოს საჯარიმოსთან თავის თავზე თამაშის აღება შეუძლია და გოლების გატანა და ფუფუნება აი ყველა მწვრთნელისთვის რომ განაპირა მცველი გოლის გამტანი რო ყავს და გამომწვავებელი პასის მიმცემი ხო ჩვენ არ უნდა დავაწყოს ის მომენტიც რომ უკვე ჯაბა კანკავას გარეშე თამაშობს ჩვენი გუნდი და აი მის გარეშე ეს ახალი რაღაც დროება დაიწყო ჩვენი გუნდისთვის. ეთყობოდა რომ აი ეს გამოსტილი ფეხბურთელი გუშინ არ ყავდა ჩვენს. იცით რა არის გუნდი ცოდოა, როდესაც ერთ კარზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა ჯაბა კანკავა თავისი თვითონ სათამაშო კარიერითაც, თავის პიროვნული თვისებებითაც არ ჩემთვის ძალიან პატივსაცემი კაცია, საქართველოს ნაკრებისთვისაც ძალიან დიდი საქმე აქვს გაკეთებული, მაგრამ არ კიდევ გავიმეორებ, რომ უნდა ჯაბა კანკავა ისევ იქნება ქართულ ფეხბურთში დარწმუნებული ვარ, იქნება ქართულ საქმეში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ბიჭი და დიდი პიროვნება ჩემი თვალსაზრისით, თუმცა და მივეჩვიოთ უკვე მის გარეშეც თამაშს. აგერ ლობაგუცაევის გარეშე და ჩივაძის და ყიფიანის გარეშე მიეჩვია ხალხი ფეხბურთს. ზუდია შედეგები, რა თქმა უნდა, ამათ მერე, მაგრამ უნდა მივეჩვიოთ. ყველაფერს თავი დრო აქვს. თავის დრო. რა თქმა უნდა, ყველაფერს თავი დრო აქვს და მე ვთვლი, რომ ჯაბა კანკავამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო თვითონ რომ წავიდა ნაკრებიდან, მთელი კონცენტრაცია გააკეთა თავის საკლუბო კარიერაზე, რაც მისასალმებელია, ეგეთი ნაბიჯით მისასალმებელია, რომ იცოდე, როცა ფეხბურთელი იგზნობს, რომ უკვე ამ დონეზე ვეღარ ქაჩავს და ვეღარ თამაშობს, ისე როგორც მიჩეულია ხალხი და დაანებებს თავს, ეგ მართლა მისასალმებელია. დიდი კაცობა ჩანს ამ ნაბიჯში. დიდი მადლობა. მეც მადლობა, რა თქმა უნდა. გიორგი, აი აუცილებლად უნდა გითხოთ, აი ბოლო დროიდან ყველაზე გახმაურებულ ამბავზე, რომელიც ქართულ ფეხბურთს შეეხება, ეს არის ხვიჩა კვარაცხელიას ბათუმის დინამოში გადასვლა. რას მოუტანს ეს ბათუმის დინამოს, რა თქმა უნდა, გააძლიერებს საქართველოს ჩემპიონატს, რას მოუტანს ჩვენს გულშემატკივარს, რას მოუტანს და თავად ხვიჩასთვის როგორი ნაბიჯია, უკან დახეული ნაბიჯია თუ იძულებითი ნაბიჯია თუ როგორ შეიძლება ასე ხალხს მაგას იძულებითი როა მაგას რა უნდა თქმა ხა მან ბავშვები უნდა ვიყოთ რომ ამას ნება ფილობითი და ვარ ეს ნაბიჯი იძულებითია ამაზე შევთანხმდეთ თუმცა შეიძლება სხვაგვარადაც იყოს მაგრამ მე ესე მგონია მაგდა ხა რას მოუტანს ბათუმის დინამოს და ბათუმის დინამოს მოუტანს იმას მისცემს შანსს რომ უეფას ჩემპიონთა ლიგის ამ შესარჩევში ითამაშოს უკიდევ ბევრად უფრო დამაჯერებლად ვიდრე თქვა წინა ხა წინა შესარჩევიც მე რომ მკითხო კარგი თამაში იყო რა და აი თითქოს რაღაცა ძალიან პატარა მცირედი დეტალი დააკლდა ბათუმის დინამოს რომ შესულიყო პლეიოფში
ბავშვი. მე შესაძლებელია რომ ეს პატარა დეტალი იყოს კვარაცხელია. ამას გარდა მოუტანს იმას რომ ბათუმის დინამო სტადიონი გადაივსება და ხალხი დაბრუნდება სტადიონზე და თვითონ იმ კლუბის მესვეურს იმის მიუხედავად რომ თვითონ ფულს ხარჯავს ქუჩა კვარაცხელიაში რაღაცა შემოსავალსაც შემოუტანს იმიტომ რომ იმსახურებს ის კაცი და ის ხალხი ფულის შემოსვლას იმიტომ რომ ხარჯავენ და რაღაცა ცდილობენ ამდენი წლის განმავლობაში გუნდის აშენებას იგივე იქნება ნებისმიერ საქართველოს სტადიონზე სადაც კვარაცხელია ჩავა სათამაშოდ დარწმუნებული ვარ რომ რა რაოდენობის ხალხიც უნდა მისულიყო იმ თამაშზე კვარაცხელიას გარეშე სამჯერ მეტი მაყურებელი მიუვა და შემოსავალს მოუმატებს რაც უნდა ეხა აი ის რომ ბიზნესის ფეხბურთი სანახაობას გვაჩვენებს გულშემატკივარს ფეხბურთში ფულის შამდებს კიდე ფულს მიუტანს უფრო და ესეთი კლასის ფეხბურთელები გარეშე საქართველოს ლიგა ვერ განვითარდება და ძალიან მიხარია რომ გიორგი ეს უბრალოდ ის არის რასაც ჩვენ ხომაგობ ჩვენ გადაცემაში რომ მაყურებელი დადის ფეხბურთელზე ხო ეგ შეიძლება 1-2 ჯერ წავიდეს რაღაც ბრენდზე, დინამო თბილისზე, მაგრამ თუ არ დაინახა, რომ თბილის დინამოში ან ბათუმის დინამოში ან სხვა გუნდში თამაშობს ვარსკვლავი, რომელსაც სიამოვნებო მოა გულშემატკივრისთვის, უბრალოდ იქ აღარ წავა რა, ამიტომ რა თქმა უნდა სწორია. ხო, ეხა ბოლო კითხვასაც დავსვამ კვარაცხელიაზე გავაგზავნებ. საუბარს გეთახმებით. ანუ ივნისის ერთა ლიგის მატჩებისთვის კვარაცხელია უნდა მოემზადოს საქართველოს ჩემპიონატის მატჩებით. ხარვეზი ხო არ იქნება ამ ხრივ და საქართველოს ნაკრებს რამე ხო არ დააგდება თქვენი აზრით ძალიან მოკლედ გვიპასუხოთ გიორგი აღონ იცით რა არის ხო ნუ ეხა პრემიერ ლიგაში რო თამაშობდეს და ბუნდეს ლიგაში ჯობია მაგრამ თუ სადმე გუნდში ხარ მაგრამ არა გაქვს სათამაშო პრაქტიკა იმას კიდევ ეს ჯობია რომ აქ იყოს ხო რა თქმა უნდა ყველაფერი შედარებითია. ეხა ჯობია და იმედია მალე სადმე უფრო მაღალი დონის ლიგაში წავა, მაგრამ ეს პერიოდი რაც აქ იქნება, ის თუ ბოლომდე დაიხარჯება და ესეთი ბიჭი ჩანს და მაქსიმუმს გააკეთებს ყველა თამაშზე, ის შეინარჩუნებს იმ ფორმას და ნაკრებისთვისაც შეძლებს იმ საქმის გაკეთებას, რასაც ჩვენ მისგან ველით. კი ბატონო. გიორგი დევდარიანი იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა მინდა მას გადაუხადო. ჩვენ კიდევ ველოდებით მას ჩვენ გადაცემაში დაუცხლობთ და იქნება ჩვენთან ერთად და ჩვენ სასტაფოთო დაგემშვიდობოთ. საფეხბურთო ტაიმაუტი იყო ეთერში. მომდევნო შაბათს დაბრუნდებით ისევ თქვენთან. გარგად დაგემშვიდობთ.